მოგესალმებით, მეგობრებო. დღეს მოგესალმებით, მე გახლავართ მზია კერესელიძე, საქართველოს რეგიონალური განვითარების კურატორი. 2017 წლიდან გახლავართ მე. ესე იგი, დღეს გვაქვს ჩვენ სატრენინგო თემა. დღეს უნდა ვიმუშაოთ ახლებისათვის, ვინც ახლა შემოვიდა ჩვენ კომპანიაში, ვისაც უნდა პარტნიორული პროგრამა და მათთან ერთად უნდა გავიაროთ, მეგობრებო, ჩვენ დღეს თემები, რაც შეეხება კონკრეტულად დაპატიჟებებს. ესე იგი, უბრალო მარტივი ნაბიჯები იმისათვის, რომ მივახციოთ წარმატებას. წარმატება Skyworld Community ეს არის ის, რომ ვისაც აინტერესებს ბიზნეს პლატფორმა, ჰქონდეს შემოსავალი, როგორ უნდა შექმნას ეს შემოსავალი, როგორ უნდა იმუშაოს ამ პლატფორმაზე თავისი წარმატებისთვის. ვისაც ეს თემები აინტერესებს, ისინი გვისმენენ ხოლმე ჩვენ ყოველთვის 4 შაბათობით ვატარებთ ხოლმე ახლებისათვის ტრენინგს. ესე იგი, პირველი, რაზედაც დღეს მე მინდა ვისაუბრო, მინდა ვილაპარაკო თემაზე, რასაც ეძახიან ზოგადად სისტემას ქსელური მარკეტინგის, რომელიც ჩვენს კომპანიაში, ჩვენს პლატფორმაზე Skyworld Community არის გამოყენებული, როგორც ძალიან სარგებლიანი ფორმა მუშაობის. აი ამ მუშაობის ფორმას, რომელსაც ქსელური მარკეტინგი იყენებს და ასევე Skyworld Community-ც იყენებს, ხო? აქვს ორი მიმართულება. ერთი არის, როდესაც ადამიანი ფიქრობს გრძელვადიან სამსახურზე და გრძელვადიან ორგანიზაციაზე. მეორე არის, როდესაც ადამიანი ფიქრობს, კონდეს უფრო მეტი შემოსავალი, ვიდრე ვთქვათ, ქსელის განვითარების შემთხვევაში. რატომ უფრო მეტი შემოსავალი, როდესაც აი ამ შემთხვევაში, ხო, როდესაც პირად მოწვეულ ინვესტორებს, რომლებიც ინვესტიციას აკეთებენ, ვაფორმებ პირველ დონეზე, აი ესეთ ფორმაში ვაფორმებ და მათგან შემოსავალი გვექნება გადარიცხული თანხის 15%. თუ ჩვენ გვინდა, რომ უფრო გრძელვადიანი სახით უყუროთ, აი ამ გაფორმებულ ახალ ადამიანებში აუცილებლად გამოიკვეთებიან ინვესტორები, რომლებსაც უნდათ ასევე სწავლა და მუშაობა და მათთან ერთად ჩვენ შეგვიძლია გამავითაროთ ორგანიზაცია. რას ნიშნავს განვითარება ორგანიზაციის? მაგალითად, ვთქვათ, ეს ხართ თქვენ, ერთი პირველი ადამიანი, რომელიც ამ ყველადან არჩეს, რომელიც ყავს ახალი მოწვეული, შეიძლება იყოს 3, 5, შეიძლება 1 იყოს, ხო? შეიძლება იყოს, ვთქვათ, ბევრი ადამიანი გაჩნია, ხო? ესე იგი, თუ მაგალითად თუნდაც ერთი ადამიანი იყოს, მასთან იწყებს სწავლებას, თუ მას უხსნით, იგივე ეს მეთოდები, ახლა ჩვენ რასაც ვაკეთებთ ახლა ამ წუთში, ხო, იგივე ეს მეთოდი შეიძლება იყოს გამოყენებული და თუ კი ჩვენ ასეთი მეთოდით მიუდგებით ყოველ ახალ ადამიანს, აუხსნით, როგორ შეიძლება ამ პლატფორმაზე ბიზნესის კეთება და ბიზნეს პლატფორმის გამოყენება, ბიზნეს ნაწილში მონაწილეობა, მაშინ ეს ადამიანი ინტერესდება, შეიძლება არ დაინტერესდეს, მაგრამ თუ ერთი არ დაინტერესდება მეორე, თუ მეორე არა მესამე და ყველა ის ადამიანებსაც ჩვენ მოვიწვევთ და პირველ დონეზე გვეყოლება, ასე ვთქვათ, რეგისტრირებული ჩვენ სტრუქტურაში, ჩვენ შეგვიძლია ეს სწავლება მათ ჩაუტაროთ. პირადი სწავლება სპონსორისაგან არის ყველაზე საინტერესო, პირადი გამოცდილების გადაცემა, მაგრამ აი ახლა ეს სამუშაო ფორმატი, რაც ჩვენ გვაქვს, ხო, ეს ნიშნავს, რომ შეიძლება არ ყავდეს სპონსორი ადამიანს, ან თუ ყავს პასიური იყოს, არ მუშაობდეს, ვთქვათ, არ აქტიურობდეს და ასეთი სახით შეუძლია გამოიყენოს კონკრეტულად აი ეს, რასაც ჩვენ ახლა ვაკეთებთ, შეუძლია გამოიყენოს კონკრეტულად აი ეს, ასე ვთქვათ, სამუშაო ფორმატი, რასაც ახლა ჩვენ ვატარებთ ტრენინგებს, ხო, ასეთი სახით. ამიტომ თუ მაგალითად ოფიციალურად ჩვენ გვინდა ადამიანმა გვითხრა, რომ მე მინდა მუშაობა, სწავლა და განვითარება ამ სისტემაში, ესე იგი, ამ ადამიანებს ყოველთვის ვსვავთ ვებინარებზე. ერთი ვებინარი არის დუპლიკაციის ვებინარი, როდესაც სტარტდება დღევანდელ დღეს 4 შაბათობით და მეორე ვებინარი არის პრეზენტაციები. თუ მაგალითად პრეზენტაციები, თუ მაგალითად ამ პრეზენტაციებს დაესწრება სისტემატურად ახალი პარტნიორი, თუ სისტემატურად დაესწრება ასევე ვებინარებსაც, ჩათვალოთ, რომ სპონსორის სამუშაო განახლდება. თუ მაგალითად ჭკვიანია სპონსორი და უნდა, რომ თავისი ახალი ინვესტორი წინ წაწიოს, აჩვენოს რა
პრიორიტეტები აქვს ჩვენს პლატფორმას, რა შესაძლებლობები აქვს და რა შეიძლება რომ აქ მოხდეს, თუ კი ის ადამიანი ისწავლის, ხო? მაშინ ყველანაირად შეუწყობს ხელს ყოველთვის, ასე ვთქვათ, კონკრეტულად შეამოწმებს, გააკონტროლებს, რომ ეს ადამიანი იყოს ჩართული ამ პროცესებში, ახალი ინვესტორი, და თუნდაც ის იყოს ერთი, ჯერჯერობით ერთი ახალი რეფერალი ყავდეთ, ის ერთიც იქნება ასეთ დონეზე მომზადებული. ასეთივე ფორმით ეს თქვენი რეფერალი იმუშავებს თავის ახალ პარტნიორთან. ისეთ აქ ყველაზე მნიშვნელოვანია ის, თუ როგორ ვექცევით ჩვენ ახალ რეფერალებს, როგორ მუშაობთ მათ და როგორ ვასწავლეთ, როგორ ცდილობთ, რომ დავსვათ ვებინარებზე, ჩვენ ამას როგორ ვაკეთებ, თუ ჩვენ ამას ვაკეთებ პროფესიონალურად, და ეს ადამიანების ინტერესებია ამ საქმიანობით და იმ დონეზე ინტერესებია, რომ ვინც არ უნდა მოიწვიონ მათ Skyward Community-ში, იგივე გამეორებას დაიწყებენ, იმიტომ რომ ეს მუშაობის პრინციპი არის დუბლიცირებადი. ასე ათვისებული და შესწავლილი თემებით ადამიანი აუცილებლად მიხვდება და დაინტერესდება, რომ მანაც მოიწვიოს ახალი ადამიანი, ვისაც ასწავლის და ის მიხვდება ამ სწავლების ძალას. და ყოველთვის იქნება იგივე გამეორდება, ის ახალი მოიყვანს ყოველ შემდგომს, ყოველი შემდგომის ისწავლის. ახლა რა გამოდის, რომ გამოდის ის, რომ ფაქტიურად აი აქ სადაც ამ მარცხენა მხარეს, სადაც მე გაჩვენებდი, ეს არის გრძელვადიანი დიდი ორგანიზაცია, რომელსაც ჩვენ მუშაობთ აი ასეთი სისტემური მეთოდით, სწავლების მეთოდით. და ესეც ძალიან კარგია, იმიტომ რომ პირველ დონეზე გაფორმებული 10 ადამიანი და 15 ადამიანი უფრო მეტ კადრს მოგცემთ იმისათვის, რომ მათი მუშაონ, ვიდრე ვთქვათ ერთი რო ყავდეს მხოლოდ პირველ ხაზში. ეს მნიშვნელოვანია არა მარტო შემოსავლისთვის, არამედ ადამიანური რესურსი არის უფრო მეტი, საიდანაც გამოიკვეთებიან მომუშავე პარტნიორები, და ეს მომუშავე პარტნიორები შეიძლება იყოს 3 ადამიანი, 5 ადამიანი და ასე შემდეგ, ხო? ესეთი ძალიან საინტერესო ასე ვთქვათ, მეთოდიკა გვაქვს. ესე იგი, ფაქტიურად ჩვენი მუშაობა არის დამყარებული და ეყრდნობა იმას, რომ ჩვენ უნდა მუდმივად მოვიწვიოთ ადამიანები, გავაგემოთ და ინფორმაცია მივცეთ აი ამ საინტერესო პროექტზე, მივცეთ შესაძლებლობა უმეტესად ბევრ ადამიანს, რომ რატომაც არ უამრავ ადამიანს შეგვიძლია მივცეთ შესაძლებლობა, რომ მათ გამოიყენონ ეს პლატფორმა თავის შემოსავლისთვის, თავიანთი სარგებლისთვის და რეალურად მომავლისთვის იქნება ძალიან მნიშვნელოვანი და საჭირო, ხო? ყველასთვის ეს მნიშვნელოვანი და საჭირო იქნება აი ამ განვითარება Skyward Community-ის პლატფორმაზე ამ ადამიანების. ეხლა ამ პლატფორმაზე იწყება უკვე ასე ვთქვათ, სასწავლო პროგრამები, ამ სასწავლო პროგრამებშიც არის ძალიან დიდი ბევრი რაღაცა ჩადებული და სასწავლო პროგრამის მეშვეობით კიდე დამატებით ცოდნას გაძლევთ კომპანია, რომ თქვენ უფრო წინ წაიწიოთ, ხო? დაპატრიჟებებთან დაკავშირებით შეიძლება დავარქვათ კი არა, აუცილებლად ასეა, რომ მარტივი ნაბიჯები შეგვიძლია გადავადგათ. ეს მარტივი ნაბიჯები არის ფაქტიურად მარტივი ნაბიჯები არის საჭირო და უცებელი ყველასთვის, და მაგალითად პირველი ნაბიჯი არის დაპატიჟება, მეორე ნაბიჯი არის უკვე რომ აი ზუსტად იგივე რაც ამ ველაპარაკე, რომ ჩვენ თვითონ ახალ ადამიანს ცდილობთ გავაკონტროლოთ, რომ ის დაჯდეს ვებინარებზე, როგორი მეთოდით შეიძლება გავაკეთოთ ეს. ძალიან მარტივად ადამიანს ვაგებინებთ, რომ არის ვებინარი მაგალითად პრეზენტაციის სახით ან ტრენინგის სახით, მოძლევთ მას საშუალებას, ბმულ შეიძლება თვითონ ამას ვერ ნახულოს პლატფორმაზე, იმიტომ რომ ახალია. მოძლევთ საშუალებას ბმულის, რომ ის ადამიანი შევიდეს ან ბმულს დააჭიროს, თუ მაგალითად ვერ შედის, აკონტროლებთ და ეკითხებით, შეხვედი თუ არ შეხვედი ამ პლატფორმაზე. ძალიან ხშირად ახლები ვერ შედიან ხოლმე მიროპოლისის პლატფორმაზე, იმიტომ რომ ამ პროგრამას ჭირდება სპეციალური ჩამოტვირთვა, და როდესაც ჩამოტვირთავენ უკვე ამ პროგრამას, მერე ასწავლეთ და აყვანიანეთ, როგორ უნდა შეავსოს და როგორ უნდა შევიდეს, ხო? არ არის ამაში არაფერი პრობლემა, როდესაც ადამიანს როგორც პატარა ბავშვს ამას ყველაფერს აუხსნი. ამაში პრობლემა არანაირი არ არის, მე ვერ ხედავ ყოველ შემთხვევაში პირიქით ეს ჩაკეთებათ როგორც ყურადღება თქვენი ახალი პარტნიორის მიმართ, ხო? ეს არის ერთი ყურადღება, რომ შენ თვითონ კარნახობ როგორ შევიდეს და ასე შემდეგ. მეორე ის არის, რომ როდესაც ასე ეხმარები და გვერდში უდგე ხარ და ყურადღებას აქცევ, ისიც ცდილობს რომ იყოს პასუხისგებლიანი
და ეს მხოლოდ ერთხელ კი არ კეთდება, არამედ ყოველ ვებინარზე, სანამ ეს ადამიანი დამოუკიდებლად არ დაიწყებს ვებინარებზე დაჯდომას, მანამდე ყოველ ვებინარზე ვრეკავთ, ვახსენებთ, ველოდებით შევიდა თუ არ შევიდა და თქვენს პიროვნულად თქვენს თვითონაც ზიხართ. აი, თქვენ ახლა დააკვირდით, აი აქ არიან ადამიანები, რომლებიც ესწრებით, ხო? ნახეთ, აქ ხო არიან? ესე იგი, რა გამოდის, რომ თუ ის ადამიანი შემოდის ვებინარზე პირველს, თქვენ ხედავთ, რომ თქვენ ამას ესწრებით, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. შემდეგ შეიძლება, რომ ამ თემებთან დაკავშირებით მასთან ერთად ვიმსჯელოთ, რა გაიგო, როგორ გაიგო, დარჩა თუ არ დარჩა კითხვები და ასე შემდეგ. და აი ეს მეორე ნაბიჯი, როგორ უნდა მოусმინოს მან ვებინარებს, ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ ამ პარტნიორთან ერთად რომ გაიაროთ თქვენ, ხო? როგორ უსმინოთ ვებინარებს. ესე იგი, ასწავლეთ, როგორ უნდა უსმინოთ და შემდეგ ეს მოსმენილი ვებინარი როგორ უნდა გამოვიყენოთ და დავნერგოთ ჩვენს პრაქტიკაში ყოველდღიურად. ესე იგი, ამის მერე მესამე ნაბიჯი იქნება განვიხილოთ მესამე ნაბიჯზე, რა არის შემდეგი საფეხური. შემდეგი საფეხური არის თქვენი ახალი პარტნიორისთვის გაარკვიოს დაპატიჟებების სისტემა როგორია, ხო? იგივე საკეთებს თვითონაც თავის სტუმარს იწევს, სტუმარს სვავს ვებინარზე, ხვდებით როგორი სისტემა აწყობილი. თუ ის ხვდება როგორ ექცევით თქვენ მას, თუ ის ამას ხვდება როგორი ყურადღებენი ხართ თქვენ მის მიმართ და თუ ის ხვდება რომ საჭიროა დარეკვა, დამატებით შეხსენება, დამატებით შემოწმება, დამატებით კარნახი, აქ დააჭირე, იქ დააჭირე, იქ შედეთ ასე შემდეგ, ესე იგი ფაქტიურად გამოდის, რომ აუხსნელადაც კი ასწავლეთ უკვე თქვენ ის ადამიანი, ახალი ინვესტორი, როგორ უნდა მოექცეს თავის სტუმარს. ამიტომ და ის იმეორებს იქ იგივეს. თუ კი ჩვენ ამას სწორედ დავნერგავთ, არის ძალიან მარტივი. თუ ჩვენ სწორედ არ დავნერგავთ, ყოველთვის არის პრობლემა. და ვერ იგებენ ხოლმე ხანდახან სპონსორები, რომ მათ სისტემაში და მათ ჯგუფში რატომ არ ვითარდება ეს ხალხი, რატომ არ აკეთებენ იმას, რაც მას უნდა რომ გააკეთო, რატომ არ აკეთებენ, იმიტომ არ აკეთებენ, რომ თვითონ არ აკეთებენ სწორედ. ამიტომ ჯერ ერთი რომ უნდა სწორად გააკეთო და მეორე რომ ეს უნდა იყოს სისტემატიურად. მხოლოდ მაშინ აქ ეფექტი შედეგს და მხოლოდ მაშინ არის შედეგი, ეს იქნება ბიზნესი, ეს იქნება ნებისმიერი სფერო, ხო? სადაც არის სისტემატიურობა, ერთი და იგივე და სისტემატიურობა. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ეს არის მესამე ნაბიჯი, სადაც მოლაპარაკება მიდის იმაზე, გავარკვიოთ რა გაიგო ჩვენმა პარტნიორმა თუ ინვესტორმა, ხო? და მეორე უკვე მეოთხე ნაბიჯი არის გადაწყვეტილებების მიღება, მან უნდა გადაწყვიტოს რომ პარტნიორული პროგრამა სერიოზულად მოგიდოს ხელი თუ არა. აი ნახეთ, ჩვენი ახალი პარტნიორი, რომელთანაც ჩვენ გადავწყვიტეთ რომ ვიმუშაოთ, თუმცა ჩვენ კი არ გადავწყვიტეთ. მისი შემოთავაზებაც ასეთი იყო, რომ მე მინდა რომ თქვენ სისტემაში დავკავდე ბიზნესით. პირველი, მასთან ერთად ვარკვევთ მიზნებს. ეს უმნიშვნელოვანესი ნაწილია. მეორე, მასთან ერთად ვაკეთებთ სიას. ვის უნდა დავკავშირდეთ, ვის რა უნდა უთხრათ. მესამე, მასთან ერთად უნდა დავგეგმოთ დრო. მეოთხე, დავუპატიჟოთ შეხვედრაზე ადამიანები. ვასალოთ ეს დაპატიჟება, ხო? მეხუთე, ვაჩვენოთ ჩვენს ახალ პარტნიორს მე როგორ პრეზენტაციას ვატარებ. ამას რატო ვაკეთებთ? იმიტომ რომ თვითონაც მალე დაიწყოს პრეზენტაციების ჩატარება თავის ახლობლებთან და ნაცნობებთან. გაიმეოროს მოკლედ თქვენი პრეზენტაცია და რა უნდა გაიმეოროს თქვენ თუ არ ჩაატარებთ. იმეორებს იმას, რასაც თქვენ აკეთებთ. და რა იმას, რაც ფურცელზეა დაწერილი. თუ ეს არის ფურცელზე დაწერილი, შეიძლება მან წაიკითხოს 200ჯერ, მაგრამ ერთხელ ვერ გამოუვიდეს. თქვენი პრეზენტაციის დროს ის აკვირდება ყველაფერს, აკვირდება მანერებს, აკვირდება როგორ იწყებთ, როგორ ამთავრებთ, როგორ იქცევით, როგორ გამოიყურებით. ყველაფერს აკვირდება თქვენი ახალი ასე ვთქვათ პარტნიორი, ხო? შემდეგი პრეზენტაციის მოსმენის შემდეგ მას უჩნდება სურვილი, რომ მას ყურადღება მიაქციო და მასაც გააკეთებინოთ იგივე ნაბიჯები, ხო? და მეშვიდე არის, როდესაც თქვენ მასთან ერთად გადიხართ ისეთ შეკითხვებს, რომელსაც სვამენ სტუმრები. რატომ? იმიტომ რომ შეიძლება პრეზენტაციას კარგი იცოდეს, ყველაფერი იცოდეს, დაიზეპიროს, ისწავლოს, მოინდომოს, მაგრამ მქონდეს ერთი შიში მაინც შინაგანი, რომ შეიძლება დავიშვან კითხვები, რომელსაც მე ვერ უპასუხებ. იმიტომ რომ ეს კითხვები მას ჯერ არ დაუსვავს. ესე იგი თქვენ მასთან ერთად გადიხართ ყველა შედავებას, ყველა კითხვას, რაც მას აინტერესებს, რომ მას ეს შინაგანი შეში მოუხსნათ სტუმრებთან დაკავშირებით. ხა ყველაზე მთავარი რა არის კიდევ, გარდა იმისა, რომ ჩვენ გადავწყვიტეთ და მან გადაწყვიტა ჩვენ ახალო პარტნიორმა ჩვენთან ერთად იმუშაოს, აქ ძალიან მნიშვნელოვანია სპონსორისთვის გაარკვიოთ თუ როგორია მისი მიზნები ჩვენთან დაკავშირებით.
თუ როგორია მიზნები კომპანიასთან დაკავშირებით, თუ როგორია მიზნები მუშაობასთან დაკავშირებით. ნახეთ რამდენია, ესე იგი, მიზნები კომპანიასთან დაკავშირებით, თქვენთან მიმართებაში მიზნები, საკუთარ თავთან მიმართებაში მიზნები, თუ როგორია მიზნები შემოსავლებთან დაკავშირებით. ზოგადად მიზნები არის არაერთი, არამედ ყველაფერი ერთად, თუმცა ყველა ცალცალკე მასში შემავალი ცალკე გასარკვევია. ამიტომ ეცადეთ ხოლმე, რომ ამ მიზნებთან დაკავშირებულ თემას არაფერი არ შეურიოთ, მხოლოდ ამ თემაზე ილაპარაკოთ და ზუსტად კონკრეტულად იცოდეთ აი ამ მიზნების მთელი შინაარსი, ხო? ჩამნათვალი თუ რას ფიქრობს ეს ადამიანი ამ ყველაფერთან დაკავშირებით. და მასთან ერთად რო გავივლით მიზნების თემას, როგორ მიზნებზე ვიმუშავებთ და დავწერთ, უნდა გავაგებინოთ, რომ მისი მიზნები უნდა პასუხობდეს ვინ, სად, როდის, რატომ, ვისთან ერთად, ასე შემდეგ, ასეთ კითხვებს უნდა პასუხობდეს, უნდა იყოს აბსოლუტურად კონკრეტული, გაზომვადი უნდა იყოს მისი მიზანი, არ უნდა იყოს გლობალური რაღაც უსასრულო, ხო? მიღწევადი უნდა იყოს, იმიტომ რომ თუ არაზე გაფრენას თუ ჩაწერს ადამიანი, ხო, უტრეგულად ამბობ, რა თქმა უნდა, ეს მიზნები იქნება ძალიან არაადეკვატური ამ ყველაფრის მიმართ, უნდა იყოს აქტუალური ეს მიზანი და ეს ყველაფერი რომ უკავშირდებოდეს ეს აქტუალობა მისი ჩვენ კომპანიას და ჩვენს სიტუაციას, ხო? და უნდა იყოს შეთანხმებული აქტუალობა ამ ადამიანის მიზნის აქტუალობა შეთანხმებული იყოს ჩვენს მისიასთან. შეიძლება მიზანი მისი ძალიან აქტუალურია სხვა სფეროში, სხვა ნაწილში, ეს ჩვენ არ გვეხება. ჩვენ უნდა ვილაპარაკოთ აქტუალობაზე, მისი მიზნის აქტუალობაზე ჩვენს მისიასთან დაკავშირებით, ხო? და აუცილებლად უნდა იყოს გაწერილი დროში. თუ დროშია გაწერილი მიზანი, ესე იგი, უკვე ვიცით მასთან ერთად რა უნდა ვაკეთოთ. თუ გეუბნებათ, რომ ჩემი მიზანი 10 წლის მერე უნდა შესრულდეს, ესე იგი, ამ მიზანზე ფიქრს და ასე ვთქვათ, რომ ის ხარჯვეს არანაირი შინაარსი არ ექნება, ჩვენ შემთხვევაში ჩვენ დროს არ დავკარგავთ. თუ ის თulis, რომ აქ ჩვენთან დღეს ამ წუთში ამჟამად უნდა რომ იყოს მიღწევადი მისი მიზანია, მიღწევადი შემოსავალი სჭირდება, ესე სჭირდება, სჭირდება დროშიც არის გაწერილი, ესე იგი ჩვენ ვაკეთებთ გეგმას მასთან ერთად, თუ როგორ უნდა გადავდგათ პირველი ნაბიჯები, რომ წარმატებას მიაღწიოს ამ ადამიანმა, იმიტომ რომ მან თქვენ ეს გაგიმხილათ, არ დაგიმალათ, ხო? ამიტომ უნდა მასთან ერთად უკვე გაწეროთ გეგმა. მიუხედავად ისა, რომ ახლა ეს მიზნებზე ლაპარაკობს, მაინც უნდა დაინახოთ თქვენ მისი მომავლის ხედვა. და ამ მომავლის ხედვაში როგორ უნდა გაწეროთ, ხო, ხუთწლიანი მიზანი, ისა რა ქვია, მიზანი უნდა გაწეროთ ხუთწლიანი, წლიური მიზანი, ექვსი თვის მიზანი, ერთი თვის მიზანი და ერთი წლის მიზანი. აი ამას როდესაც ასე ჩამოწერთ, ასეთ შემთხვევაში, თუ თქვენ ასეთ შემოწერთ, ასეთ შემთხვევაში ნამდვილად იქნება გასაგები, რა უნდა აკეთოთ თქვენ მასთან ერთად. ეხლა ყველაზე მთავარი კიდე ამის გარდა მთავარი არის ის, რომ თითოეული მისი დასახელებული მიზანი უნდა თქვენ თვითონ უკარნახოთ, აკეთ და არ არის ამაში არაფერი სიცხული, რომ მან ეს ყველაფერი უნდა ჩაწეროს თავის ყოველდღიურ რეულში და თქვენც ასევე უნდა ჩაინიშნოთ, რასაც იწერთ თავის მიზნებს, თქვენც იწერთ თქვენს რეულში, რომ პასუხის მგებლობა ამ შემთხვევაში, როგორც მას აკისრია საკუთარი მიზნების მიმართ, თქვენც აიღეთ პასუხის მგებლობა, რომ თქვენ მას მიეხმაროთ. მიეხმაროთ, ამიტომ ამას მის თვალწინ იწერთ, ამას ყოველთვის თქვენს იცოდეთ, ხო? რა გაქვს გასაკეთებელი ამ ადამიანთან? დაკ, ესე იგი, თუ მაგალითად მასთან ერთად წერც რა თქმა მიზნებს და გაქვთ კიდევ დრო და პირველივე შეხვედრაზე, სადაც მიზნებს გაწერთ, ეს ყველაფერი უნდა იყოს გაწერილი, ძალიან კარგი იქნება და ვფიქრობ, რომ ეს საჭიროც არის მისი ოცნებების შესასრულებლად, ასე ვთქვათ, რასაც უნდა რომ მან მიაღწიოს, დააკვირდებით რა თქმა უნდა მის მიზნებს, აქ თქვენ მიზნებში დააგეგმინოთ, როგორც სპონსორმა მიზნები პირდაპირ გაყიდვების შემთხვევაში რაღაც რაოდენობაზე, კონკრეტულ ციფრებზე უნდა ელაპარაკოთ და კონკრეტულ დროზე, მაგალითად ორ კვირაში 10 პაკეტის გაყიდვა. არ აღნიშნულა ეს პაკეტები როგორ იქნება. ორ კვირაში 10 პაკეტის გაყიდვას მოაქვს, ყველაზე დაბალი პაკეტის რო გაიყიდოს, მოაქვს მეკუპრებო ლიდერის კვალიფიკაცია. თუ მაგალითად გეგმავთ მასტერის კვალიფიკაციას, შემდეგ რას ვაკეთებთ მასტერისთვის? ორი თვის თავზე უნდა დაგეგმოთ სწავლების, ორი თვის განმავლობაში უნდა დაგეგმოთ
მისი და მისი გუნდთან ერთად სწავლების სისტემა. უნდა ასწავლოთ, როგორ გააკეთოს ლიდერის კვალიფიკაცია, არა მარტო მას, არამედ სხვას, როგორ დაეხმაროს ამაში, და თუ კი სხვასაც დაეხმარება და ასე სამ ლიდერს შექმნით, ერთად თქვენი დახმარებით გამოდის, რომ თქვენი ახალი პარტნიორი იქნება უკვე მასტერის კვალიფიკაციაში, ხო? აი ამ ოსტატობის დონეზე მისული თქვენი მოწვეული ახალი პარტნიორი გაძლევთ საშუალებას, რომ თქვენ შექმნათ ექსპერტის კვალიფიკაციაში კარგი საფუძველი. აი ეს კარგი საფუძველი, მეგობრებო, არის სწორედ ის, რომ თქვენ ექსპერტობისგან ან ტოპ ექსპერტობისგან წახვიდეთ, ხო? თქვენი შრომა დაფასდეს. აი ამ ყველაფრისთვის არის აუცილებელი პერსონალური პირადი ქსელის სისტემის შექმნა. ეს არის ძირითადი საკვანძო საკითხი. ამოვარჩიოთ ამ ადამიანებში, ძალიან გაჩვენეთ მზესავით ფორმა, ხო, ადამიანს რო ვაფორმებთ პირად ხაში, როდესაც ახალი ადამიანები შემოდიან, და აქედან ჩვენ ამოვარჩიოთ 5 ადამიანი, 5 მინიმუმ, 7 ადამიანი, 5, 7 ადამიანი, ხო? რომ ჩვენ გავაკეთოთ პერსონალური სისტემა, პერსონალური ქსელი, და აქიწება უკვე ორგანიზაციული საკითხებზე მუშაობა, აქიწება უკვე ლიდერული გუნდის შექმნა, აქიწება და გამოიკვეთება თქვენი ახალი პარტნიორის, ასე ვთქვათ, უნარები, და იქ სადაც მას არ აქვს, ვთქვათ, ეს ძლი გაძლიერებული ჯერ ლიდერული თვისებები და მხოლოდ კვალიფიკაციას მიაღწია, თქვენ სწორედ იმიტომ ხართ, რომ თქვენ მასთან ერთად აკეთოთ ეს. მაგრამ რაღაც ეტაპზე, როდესაც მას გუნდი ახავს უკვე, ხო, რაღაც ეტაპზე თქვენ შეგიძლიათ გააკეთოთ უკვე ნელ-ნელა დატოვოთ მარტო თავის გუნდთან ერთად, რომ ერთი პირველი, რომ მას კვალიფიკაცია, მას ასე ვთქვათ, პასუხისმგებლობა უფრო მოემატება, და მეორე, რომ ისინი დამოუკიდებლად მუშაობის საშუალებას. არის რაღაცა, რაც ადამიანს ნამდვილად ახელებს, ეს არის მისი დამოუკიდებლობა, და თუ კი ყველაფერში ჩვენ ვიქნებით ის, ვერ იგრძნობს თავის ვერც პასუხისმგებლობას, ვერც დამოუკიდებლობას, და ბოლოს და ბოლოს იგი უნდა იყოს თავისი გუნდისთვის სერიოზული, ასე ვთქვათ, ლიდერი, რომ აღიქვამდეს თავისი გუნდი მისი სახით ლიდერს, ხო? ძალიან კარგი იქნება, თუ მაგალითად თქვენს ახალ პარტნიორთან ერთად გააკეთებთ ჯერ თქვენ საკუთარ პირას, აი ამას გააკეთებთ ცხრილს, გავწერთ ყოველდღიურად, რისი გაკეთება გვინდა, ხო? აი ამას გააკეთებთ პირადად და გააკეთებინებთ მასაც და ამას ყველაფერს ასწავლით ყოველდღიურ ბლოკნოტში, როგორ უნდა ჩანიშნოს თითოეული ჩატარებული სამუშაო. რატომ? იმიტომ, რომ ადამიანები, რომლებიც აი ამას არაკეთებენ, შეიძლება ძალიან აქტიურები არიან, ძალიან აქტიურები არიან, შეიძლება ასე იგი ძალიან კარგად მუშაობდნენ, მაგრამ იღლებიან ძალიან მალე. რატომ იღლებიან? იმიტომ, რომ ეს ადამიანები არ აწარმოებენ ყოველდღიურ ბლოკნოტში ჩაწერებს და იმათ უნდათ, რომ ყველაფერი დაიმახსოვრონ, და დამახსოვრების შემთხვევაში აი ეს თავი იმდენად იტვირთება, რომ შემდეგ ადამიანი დაღლილობისაგან არაკად გამოცლი და, ასე ვთქვათ, დახარჯული ენერგიებით, დახარჯული რესურსებით მალე იღლება და ანებებს თავს მუშაობას, ხო? იმისათვის, რომ მან იგრძნოს კომფორტი ამ ბიზნესის, მან იგრძნოს სიამოვნება ამ ბიზნესით და მან იგრძნოს, როგორ ვითარდება, როგორც ლიდერი, როგორც პიროვნება, როგორც ადამიანი და როგორ ვითარდება მისი გუნდი და მისი ხალხი, თავი უნდა ქონდეს დასვენებული. და გამომდინარე იქიდან, რომ მართლა არ ყოფნით დღევანდელ თანამედროვე საქმიან ადამიანს დრო ყველაფრისათვის, მინიმუმ ამ ინფორმაციისაგან თავი უნდა გაინთავისუფლოს და ყველაფერი დაიტანოს აი ამ ყოველდღიურ ბლოკნოტში, ყოველდღიურში. სულ უნდა წეროს ყოველდღიურში ყველაფერი, რომ თავი არ დაიღალოს და სიამოვნება მიიღოს ამ ბიზნესით. აი ჩვენ რაზე ვზრუნავთ, სპონსორები? ჩვენ სწორედ ამაზე ვზრუნავთ, რომ ჩვენი პარტნიორები, ჩვენი ახალი თანამშრომლები იყვნენ ეფექტურები თავის მუშაობაში. და ეფექტურობაში პირველ რიგში არის მისი დასვენება, მისი დამატებითი დრო, მისი კარგი გამოძინება და, ასე ვთქვათ, სუმხიარულ და პოზიტიურ ნოტაზე ეგუცებდეს ადამიანს, რომ მეორე დღეს ისევ თავიდან შეუდგეს საქმეს. აი ეს მხარდაჭერა და მისი დაკვალიანება და მისი, ასე ვთქვათ, ჩარევებისაგან განთავისუფლება არის დამოკიდებული პირდაპირ სპონსორზე. თუ თქვენ გინდათ, რომ თქვენი პარტნიორი, თქვენი ინვესტორი, ახალი ინვესტორი იყოს ძალიან ეფექტური ამ კუთხით, უნდა მიეხმაროს სწორედ აი ამ ნაწილში, რომ ის დარჩეს ბოლომდე ეფექტური, ასე ვთქვათ, ხო? ესე იგი, თუ სისტემატურად მუშაობთ, რას ვღებულობთ ჩვენ? რა არის სისტემატურად მუშაობა? დაიგეგმოს საკუთარი დრო, ჩატარდეს პირადი პრეზენტაციები,
გაფორმდეს ახალი ადამიანები და მოხდეს დაპატიჟებები და მათი დაპატიჟება ვებინარებზე და ტრენინგებზე, პრეზენტაციებზე. კი ვებინარი, ტრენინგი და პრეზენტაცია, როგორც აუცილებელი პირობა, თუ მიატოვოს ადამიანი ჩართოს სისტემაში. სისტემაში ჩართული ადამიანი გრძნობს, რომ მას აქვს ოფიციალური სამსახური და ის რაღაცა სხვა სამსახურებზე აღარ ფიქრობს. ის თვლის, რომ აქ უნდა ჩადოს თავისი რესურსები, რომ მან მიაღწიოს წარმატებას. ეს წარმატება უნდა იყოს მრავალმხრივი. ერთი არის, რომ ფინანსური წარმატება, მეორე არის, რომ ზრდის ფაქტორი უნდა დაინახოს და განვითარების ფაქტორი, მესამე არის გუნდის შექმნა, ეს არის უდიდესი წარმატება, და მეოთხე არის დამოკიდებულებები მის მიმართ. აი ეს ოთხივე თუ დაინახა ადამიანმა, ის ამ ორგანიზაციიდან ასა დარწავა, ის მიხვდება, რომ ეს არის მისი ადგილი, მისი ოცნება და აქ ყველაფერი ხორციელდება, ხო? მუდმივად როდესაც იზრდება ორგანიზაცია და ის ხდება დღეს თუ სამი ადამიანის ლიდერია, ხვალ ხუთის იქნება, ზეგათის იქნება და თუ ეს ორგანიზაცია გაიზრდება, მას უფრო მეტი პასუხისმგებლობა ექნება და უფრო მეტი სიყვარული ექნება თავისი საქმის მიმართ, რომ ეს გუნდი მისი შექმნილია, ხო? ასევე მუშაობა ადამიანებთან უნდა იყოს რეგულარულად, უწყვეტად ბიზნეს პარტნიორებთან და მათ სტრუქტურებთან უნდა იყოს რეგულარული, უწყვეტი და ჩართეთ ეს ადამიანები სასწავლო სისტემაში, მარკეტინგში და დაინტერესეთ შემოსავლებით, რომელიც არის ჩვენს კომპანიაში, ჩვენს პლატფორმაზე, ხო, Skyward Community-ში. ესე იგი, თუ გინდათ რომ მიაღწიოთ წარმატებას და კარიერას, ერთხელ და სამუდამოდ უნდა იცოდეთ, რომ თქვენი ფინანსური პრობლემები აბსოლუტურად მოგეხსნებათ, თუკი თქვენ იმუშავებთ სისტემატიურად. სისტემატიურად. ეს არის ძალიან კარგი ფორმულა, მე ძალიან მიყვარს პირადად. და აი ამ დაპატიჟებებში, ხო, აი ამ სისტემატიური მუშაობას მოზუსტად აი ეს ქსელი, ორგანიზაციის ზრდა, რაც ძალიან მოწონთ ახალ ადამიანებს, ხო? და ურთიერთობების დალაგება აუცილებელი პირობა არის იმისათვის, რომ ჩვენ გრძელვადიანი არის ორგანიზაციების შექმნა. სადაც არის გარანტიები გრძელვადიანი ბიზნესის, ეს არის ორგანიზაცია. და სადაც არის მეტი ფული, ეს არის შენი პირადი მოწვეულები პირველ დონეზე. საიდანაც სულ 15% გერიცხება და თქვენ გასტიმულირებთ ეს მდგომარეობა. რას ნიშნავს გასტიმულირებს, რომ სტიმული გაქვს ადამიანს იმუშაო და ხალისი გაქვს, როცა ხედავ, რომ ფული მეტი შემოგდის ამ ბიზნესიდან და მეორე სტიმული არის ადამიანების რესურსი. როცა ეს ფული არა ჰაერიდან მოდის, არამედ მოდის ადამიანებიდან, რომლებიც მუშაობენ, ხო? ამიტომ მათთან ურთიერთობის დალაგება, დამოკიდებულებების შეცვლა, სწორი ურთიერთობები, სწავლება, მათი განვითარება, მათზე ზრუნვა, მათზე დახმარება, ეს არის უპირველესი პირობა ყველა სპონსორის, ვისაც უნდა რომ ასე ვთქვათ, განავითაროს თავისი ორგანიზაცია, ხო? აი ამ შემთხვევაში პირველ რიგში ვიწყებთ ურთიერთობებით და დამოკიდებულებებით. ჩვენ ახლა გავდივართ სხვათაშორის დამოკიდებულებებს და ურთიერთობების ტრენინგებს, კოუჩინგს, ამ პროგრამას გავდივართ და ეს ლიდერული თვისებებით, ვინც გამოირჩევა, ვისაც გუნდი ყავს, ვისაც ბევრი ადამიანი ყავს თავის სისტემაში, ეს ადამიანები ყველა ესწრება ამ კოუჩინგს, და სწორედ იმიტომ სწავლობენ, რომ შენად თავიანთი სისტემები განავითარონ. ეს დამატებით, რაც შეიძლება რომ ჩვენს პარტნიორებს ვიცეთ და ის, რასაც კომპანია Skyward Community იძლევა. Skyward Community იძლევა სწორედ აი ამას, რომ იქ არის სწავლებები პლატფორმაზე, რომელიც შესაძლებელია ნებისმიერ ახალ პარტნიორმა გამოიყენოს, რომ მათ ისწავლონ, ასე ვთქვათ, აი ეს საკითხები, ხო? რომ მათ ხოდეთ უფრო მეტი წარმატება, უფრო მეტი შემოსავალი და ასე შემდეგ. რაც შეეხება ლაპარაკის კულტურას, ტელეფონზე დარეკვის მექანიზმებს, ხო? როგორ მოვიხადოთ ბიჭი, როგორ მივესალმოთ ეს ელემენტარ, როგორ გამოვიყენოთ ყველა ფერკეტები, რაც არსებობს, ვთქვათ, სოციალური ქსელები თუ ელექტრონული ფოსტა თუ ასე შემდეგ, ხო? ეს ყველაფერი, ეს მექანიზმები გამოვიყენოთ, რომ უფრო ეფექტურები ვიყოთ მუშაობაში, ხო? როგორ უნდა ვიყოთ პრაქტიკოსები ჩვენს კლიენტებთან დამოკიდებულებაში, როგორ უნდა გავაკეთოთ დაბადებები, როგორ უნდა დავსვათ შეკითხვები, ხო, ძალიან საინტერესოა, ხო? არის შეკითხვები, რომელიც პირდაპირ პასუხობს მათ, ასე ვთქვათ, შედავებებს და ასე შემდეგ, ხო, პირდაპირ პასუხობს. როგორ უნდა
დავსვათ ისეთი კითხვა, რომ იყოს დახურული საუბარი უკვე, ესე იგი მივხვდეთ რომ უნდა დავხუროთ საქმიანი მოლაპარაკებები, ხო? ან და ასე შემდეგ. კითხვებთან დასმით, კითხვის დასმასთან დაკავშირებით არის ძალიან, ასე ვთქვათ, საინტერესო სამუშაო ჩასატარებელი, ჩვენ ამაზე ვიმუშაობთ შემდეგ შეხვედრაზე. და გარდა ამისა, ძალიან საინტერესოა ის, რომ დავაკვირდეთ ჩვენს პარტნიორებს, რამდენად აქვთ უნარი მოსმენის, ხო? როგორ უნდა მოუსმენო ადამიანს, როცა გელაპარაკებია, შეიძლება ყველაფერი გესმის, მაგრამ გონება გაფანტული გაქვს. მოსმენა, მოთმენა, დათმენა იმისა, რომ დაამთავროს მან თავისი აზრი, რომ ბოლომდე გაიგოთ თქვენი პარტნიორის, ასე ვთქვათ, დამოკიდებულება, ხო? და რაც შეეხება კომერციულ საუბრებს და კომერციულ მოლაპარაკებებს, ეს ყველაფერი გამოცდილება საერთოდ მოდის ასეთ საუბრებზე. ეცადეთ, რომ გამოთვლილი ლიდერები და თანამშრომლები მოიწვიოთ, თხოვნით დაპატიჟოთ და დაასწროთ. ჩვენ გვაქვს Zoom-ში ახლა ორგანიზებული საპრეზენტაციო შეხვედრებით და კერძო შეხვედრებით. რა თქმა უნდა, შესაბამისად უნდა გამოიყურებოდეთ და მე ჩემ გუნდში მაგალითად აქვს ჩვენს პარტნიორებს, ჩვენს სპიკერებს და ასე შემდეგ. ხო, ასეთი სახით, და ეს ყველა დეტალი აბსოლუტურად ფაქტურად გასავლელი გვაქვს, ხო? ეს უბრალოდ ვიდეოთ ეს დეტალები და ეს კომერციული მოლაპარაკებები, საქმიანი მოლაპარაკებები, სხვათა შორის ჩვენს კოუჩინგის, ასე რა ქვია, ტრენინგებზე და პრეზენტაციებზე, დამსწავლებებზე, ეს ყველაფერი სწავლება დეტალებში ისწავლებოდა. ეხლა 17 ადამიანი არის ამ ტრენინგებზე ჩვენი ლიდერებიდან და ვფიქრობ, რომ შემდგომაზე დავიწყებთ მეორე ეტაპს და იქ უფრო მეტი ადამიანი იქნება, უკვე მათი ახლები დაესწრებიან აი ამ ტრენინგებს. ასე რომ მეგობრებო, მე ვფიქრობ, რომ დღევანდელი თემა ძალიან ნაყოფიერი იყო თქვენთვის. დიდი მადლობა დღეს ვინც ესწრებოდით ჩვენს ტრენინგებს და დღეს ამით დავასრულებთ, თუმცა ჩვენ პარასკევს გვექნება კიდე კოუჩინგის თემები, როგორ ვილაპარაკო სწორად, როგორ მივიტანო სწორი ინფორმაცია ჩემს კლიენტთან, ან ჩემს პარტნიორთან, როგორ მივიტანო, ხო? რა სიტყვები უნდა გამოვიყენო, რა არ უნდა გამოვიყენო, როგორ ვისაუბრო ისე, რომ ჩემი საუბარი იყოს გასაგები მსმენელისათვის, როგორ ვისაუბრო ისე, რომ ჩემი საუბარი იყოს გასაგები ჩემი სტუმრისათვის და ასე შემდეგ, პარტნიორისათვის, სტუმრისათვის, სმენელისათვის და ასე შემდეგ, ხო? აი ამაზე მუშაობას დავიწყებ ჩვენ პარასკევს, ალბათ 2-3 შეხვედრა კიდევ გვექნება და ამ შეხვედრებზე მინდა რომ დავხვეწოთ აი ეს მომენტები, ჩვენი მოლაპარაკებები იყოს უფრო სულფასოვანი და ასე ვთქვათ, და საინტერესო იყოს, ხო, ეს მოლაპარაკებები. ამიტომ ჩვენ ხვდებით ხოლმე კვირაში ორჯერ, გარდა 4 შაბათისა ჩვენ ხვდებით კვირაში ორჯერ, სამშაბათს და პარასკევს, და ესეთი ინტენსიური მუშაობა მედის ყოველ სამშაბათს და პარასკევს და Zoom-ის პლატფორმაზე ხვდებით, სადაც უკავშირი შესაძლებელია, ხო? დღეს მე მინდა რომ ამით აღემშვიდობოთ, გისურვოთ ყოველგვარი წარმატებები თქვენ რაც აქვთ ჩაფიქრებული. და ვისაც ექნება სურვილი რომ შემდეგ შემოვიდეს ამ ტრენინგებზე, ფაქტობრივად ჩვენ შეგვიძლია შემდეგი ჯგუფის უკვე აღარცხვა გავაკეთოთ, ჩავწეროთ ეს ადამიანები და ასე ვთქვათ, შემდეგ ჯგუფში უკვე ვიმუშაოთ მათთან ასეთი კონკრეტული თემებით, რაც მას აინტერესებს, რომ კონდეს. გამიგეთ? ამიტომ ყველას გისურვებთ წარმატებას Skyward Community-ს პლატფორმაზე ჩვენთან ერთად. Да, рад ხომ და დიდი მადლობა რომ თქვენ დღეს ესწრებით ჩემს ტრენინგს. მადლობა, ნახვამდის, კარგად ზანდებოდეთ.